ძალიან მნიშვნელოვან მომენტებში. ჯალაღონიამ კარგად მოიგო. ხუთა. წავედით ახოიძე. წავიდა. ნახოთ რა იქნება. საინტერესოა. კარგია. კარგია. კიდევ ერთი პასი. ეგ არის. ეგ არის. ეგ არის. წინვალელო. წინვალელო. საოცარი ლელო. აი ხან ახეთ საიდან იწყება კარგი შეტევა ხოლმე. კარგი აგდება. კარგი ჩამოგდება ცხრისთვის, კარგი პირველი პასი. ტაბუცაძის მე-40 ლელო ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში და თან როგორი მნიშვნელოვანია. ძალიან მაგარი ლელო. დაგეგმილი კომბინაციით ნახე, შერკინება დაუბრუნა ლობჟანიძე, შემოიყვანა გამწევაზე პანდერაშვილი, ოფლოუდი, მატკავა შიგნით ტაბუცაძე ბწყინვალელო. არც ერთმა ეგოისტურად არ ითამაშა. არც ერთმა არ იფიქრა იმაზე, რომ მაინც და მაინც ის უნდა ყოფილიყო დამაგვირგვინებელი გოლი. ყველამ იფიქრა გაგზელებაზე, იფიქრა უკეთეს გაგზელებაზე და შესანიშნავი ალბათ ამ სერიის ერთ-ერთი საუკეთესო ლელო გავიდა. კი ბატონო. აი თუ ვინმეს უნდა ნახოს რას ნიშნავს ყველა დეტალი როცა სრულდება და შეტევა საერთოდ რაზე ეწყობა, ალბათ აი ამ ეს ვიდეო იქნება სამაგალითო. კარგი აგდება, კარგი მოგება, კარგი ჩამოგდება, პირველი კარგი პასი და პირველი. ურთი თუ გადავა კიდეზე არ იქნება აი დამტყმელის არ არის იქნება მეორე. ეგესეც კლასიკური ვარიანტია თამაშის. ილიაშვილი შესანიშნავია მოხსნა ბურთი, თუმცა იმ წუთშივე ბოჭვა მიიღო ფისკეტისგან. ჩვენთან არის ახლა ბურთი, თავარი რაც არის, ახლა შეგვიძლია ისევ დაუბრუნოთ. დაბალი ბურთი გაგორდა რამდენჯერ მემიწაზე, გალაგერმა აიღო. რამდენიც რამდენი გაგორდება იმდენი შენთვის, ბევრად უკეთესია, იმიტომ რომ შენი დაცვა ლაგდება. გარბიზი მატკავაზე შებოჭა მატკომ. კარგი იყო. კარგი იყო, ბევრი სირბილის საშუალება აღარ მივეც. ახლა გადაწყობა რაღაც ჩვენ შეუხოთ რა, თუმცა არა. არა, დააგრძელეს, სავარაუდოდ გარბიზი აწევს ისევ მაღალ ფეხს. ეს შეგვიძლია უფრო მშვიდა თავიღოთ. კი ბატონო. ნინიაშვილი. და იპოვა სივრცე და წავიდა. წავიდა სივრცეში. წავიდა სივრცეში ნინიაშვილი ეტიყავს. წინვალელო. და ლელო. ლობჟანიძის წინვალელო. აი ერთი უწმე ხო დარტყმა ნინის და ეგ არის რაც არის. ნინიაშვილმა დატანჯა ორი თამაშია იტალიელები და ჯიუტატ იმასთან ურტყამენ მაინც ფეხს. რაბა სადაარტყამენ, მაგრამ ხო შეიძლება რომ არ და ხო იმ ადგილას ვახვედრებ სადაც სავარაუდოდ. წინვალელელო. მართლა ორი აი ძალიან მაგარი ლელო გავიტანეთ რა. ნახ. მას ახლა ბევრი კომენტარი არ უნდა. ამას ელოდება ნინი მთელი თამაში. ამას ელოდება, რომ ერთხელ ისე დაურტყან, რომ წამოიღოს ბურთი. არა, 10ჯერ რომ დაურტყან ისეთ მომენტში, რომ წამოსაღები იყოს, 10ჯერვე წამოიღებს, მაგრამ ესეთი ხშირად არ ხდება. ჩვენ ვეძახით ხოლმე ეგეთ მოთამაშეებს მოსეს. ზვარს.